Brundevit Eterši, Brundevit da ekhla amoisutka. Turo ise tarmatebaze da saubro, urtulesi matchi chaatara, sakartvelos urtulesi uno qopili iqo tsesit qolo shemtkhovashi. Daatsqeba ruminetit es metu artsvebi pirodat moxta, antimoz viverilis tasi. Uho, urtules gavda tavidan, es tarvitsi ra iqo, amaz gvetken chvenis turebi, Niaz Mamrikishvili, Soso Matiashvili, didi madloba studiashi mobzanebistvis, avmedit. Sosos ambavshi gagvimartla. Titon ki ar ari gakharebuli amit, magra საქართველოს მორაგბეთა ეროვნულმა ნაკრებმა რაგბი ევროპის ჩემპიონატის გათამაშება გამარჯვებით დაიწყო. ქართველმა მორაგბეებმა კლუჟი არენაზე რუმინეთი 18-9 დაამარცხეს და ანტიმოზ ივერიელის სახელობის თასი ისტორიაში მე-12-ედ მოიპოვეს. ბოლო 18 წლის მანძილზე საქართველოს მორაგბეთა ნაკრებმა მე-12-ედ მოიგო ანტიმოზ ივერიელის თასი. ჩვენმა გუნდმა რაგბი ევროპის ჩემპიონატი ღირსეულად დაიწყო. ტრადიციულ მეტოქეებად ქცეული რუმინეთი და საქართველო გუშინ ერთმანეთს 23-ში ხვდნენ და ჩვენმა გუნდმა მე-13-ედ გაიმარჯვა. პირველ ტაიმში ისე ვერ ვითამაშეთ როგორც გსურდა, თუმცა შესვენების შემდეგ ყველაფერი შეიცვალა. საციხარულოა ის ფაქტი, რომ ახალგაზრდა მორაგბეები არა მხოლოდ შეცვლაზე შესვლისას, არამედ ძირითადში თამაშის დროსაც უკვე მაღალ დონეზე თამაშობენ. ეს იყო ალბათ ყველაზე რთული მატჩი ამ ტურნირზე, მაგრამ ყურადღებას არ მოვადუნებთ და ახალდან უკვე ესპანეთთან მატჩისთვის მოვემზადებით. რუმინეთი საქართველოს პრინციპულ შეხვედრას კლუბში დიდი ინტერესი არ გამოუწვევია. 31.000 მაყურებელზე გათვლილი სტადიონის ტრიბუნები სანახევროდ ცარიელი დაგხვდა. თამაშის წინ კი როგორც რუმინელი, ასევე ქართველი გულშემატკივარი ოპტიმისტურად იყო განწყობილი. საქართველოს ნაკრებმა ბოლო პერიოდში ძალიან მოუმატა და ფავორიტიცაა, თუმცა დიდი იმედი მაქვს, რომ რუმინეთის ეროვნული გუნდი ღირსეულად ითამაშებს. მეტოქეს სხვადასხვა მიზეზის გამო რამდენიმე წამყვანი მოთამაშე ვერ დაეხმარება, რაც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. კარგად არის გუნდი მომზადებული, ძალიან საბრძოლო განწყობით არის გუნდი და გულშემატკივარიც ჩამოსული და დარწმუნებულები ვართ, რომ ანტიმოზ ივერიელის თასს უკან დავაბრუნებთ, ჩამოვიტანთ ისევ სახლში. ქართველმა მორაგბეებმა მძიმედ დაიწყეს. პირველ ტაიმში უპირატესობას მასპინძლები ფლობდნენ და შესვენებაზე სამქულიანი უპირატესობით გავიდნენ. რადესკუს ორ ზუსტ დარტყმას თედო აბჟანდაძემ საჯარი მოთი უპასუხა. ველოდებოდით პირველ ტაიმში ძალიან დიდ წინეს რუმინეთისგან, უნდა გაგვეძლო ამისთვის და მეორე ტაიმში გვეთამაშა ჩვენი თამაში, რაც ჩვენი გეგმა შევასრულეთ, რამაც გაამართლა. მოახერხეთ მეორე ტაიმში გარდატეხვის შეტანა, ავაწყოთ ჩვენი თამაში, ჩვენი სისტემა, რაც თავარია, გვინდოდა ბურთი უფრო მეტად გაგვეშალა, უფრო მეტად გაგვეტანა გარეთ, ვიცოდით ძიმე მოთამაშეები იყვნენ და რაც უფრო მეც ვარბენიებდით, მით უფრო მეც შესაძლებლობას მოგცემდა ეს ჩვენ და ნუ რა ვიცი, ყველაფერი კარგად გამოვიდა. შესვენებაზე მილტონ ჰეიგის მიერ გაკეთებულმა სწორმა გადაადგილებებმა მოედანზე სიტუაცია შეცვალა. სტუმრებმა მასპინძლებს მხოლოდ ერთი საჯარიმოს გატანის საშუალება მისცეს. თავად კი ორი ლელო დადეს. მეტოქის ჩათვლის მოედანი ჯერ გურამ გოგიჩაიშვილმა, შემდეგ კი ბექა გორგაძემ აიღო. გარდასახვები ზუსტად თედო აბჟანდაძემ შეასრულა. ეს მატჩი საიუბილეო გამოდგა ლაშა ხმალაძესთვის და ვასილ ლობჟანიძისთვის. ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში ხმალაძემ 60-ე, ლობჟანიძემ კი მე-40-ე შეხვედრა გამართა. გამოჩნდა, რომ საქართველო არის კლასით უფრო მაგარი გუნდი და მერვე ჯერ მოუგეთ, მე მგონი, ზედიზედ რუმინეთს, თუ არ ჩავთვლი 2 წლის წინანდელ მარცხს რუმინეთში. კლასი ჩვენ უფრო მაღლა ვიყავით და ეს არის გასახარებელი, იმიტომ მით უმეტეს რომ პატარა ბიჭები იყვნენ, 22-ის, 18 წლის ბიჭები, სამი დებიუტანტი ყავდა დღეს და ეს არის ქართული რაგბის მომავალი. რუმინეთის ეროვნული ნაკრები საქართველოსთან თამაშს ბევრი ცვლილებით შეხვდა. რაგბის ქართველი გულშემატკივრისთვის კი მთავარი სიახლე ამ გუნდის შერკინების მწვრთნელად ლაშა თავართქილაძის დანიშვნაა. 32 წლის თავართქილაძეს საქართველოს ეროვნულ ნაკრებში 2009-2011 წლებში 9 მატჩი აქვს ჩატარებული. საერთაშორისო ასპარეზზე ჩემი დებიუტი შედგა და ცოტა რაღაც ესე დაემთხვა, რომ საქართველოსთან მომიწია პირველი თამაშის, ასე ვთქვათ, საერთაშორისო დონეზე ცნობა. რთული იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ასე უფრო უცნაური შეგრძნება მქონდა, ვიდრე რთული. თამაშს მე ვიტყოდი, რომ ძალიან დაძაბული და მე მგონი ძალიან კარგი საყურებელი თამაში გამოდგა.
საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები თბილისში გუშინ გვიან ღამით რაგბის კავშირის პარტნიორი ავიაკომპანიის MyWay Airlines მხარდაჭერით დაბრუნდა. დღეს გუნდი დაისვენებს, სხვალიდან კი ესპანეთთან მატჩისთვის მზადება დაიწყება. სხვალიდან დაიწყება მზადება და რა ვიცი, მე პირდაპირ დავიწყოთ საუბარი ნიაზ, აი გუშინ კადრო გაიხსნა. Машину мне хтёу вер могиებდნენ. Именно რომ ხალხი არის, რაღაცა რაგბის სიყვარული არის გზობა. მარტო მაგიტო არა, ეხა რუმინეთი კი კარგი გუნდია ერთ-ერთი ყველაზე. და კალენდარში თვითონ არ გამიმართლა რომ პირველი თამაში გასვლა რუმინეთში თასი რაღაც გარკვეული წლები იყო. და ორი განსხვავებული ტაიმი აქ უკვე იწერება და პირველი ტაიმი სპეციალურად ესე რაღაცა ხდება ეგეთი რაღაცები მართლა თანაფიქრია. მოდი სასო შენ დაიწყე პირველად ახლა ჩვენთან სტუმრად დიდი მადლობა რომ გვესტუმრე. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დიდი პატივია ხოფნა. ხო, ნუ სპეციალურად არასდროს არ ხდება, რა თქმა უნდა, თავიდანვე ყველა გუნდს უნდა რომ თავიდანვე ოპერატორობა მოიპოვოს და მეორე უფრო ადვილი ხდება თამაში. ეს უბრალოდ ალბათ შეთამაშების ამბავი იყო, პირველი თამაში იყო, ბიჭები არ იყვნენ ერთმანეთ შეთამაშებულები, ახალგაზრდა ბიჭები და პირველ ტაიმში ბევრი შეცდომები დავუშვით, რის გამოც ალბათ ერთ-ერთი მიზეზი იყო, რის გამოც ქულები გაიკეთა რუმინეთს, უბრალოდ სხვანაირად შანსიც არ ჰქონდათ. შეიძლება, შეიძლება ბოდიში იყო. ანუ შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს ტაქტიკური გათვლა იყო ერთგვარი, რომ პირველ ტაიმში დავაკვირდით რუმინეთს და მეორე ტაიმში უკვე სუსტი წერტილები აღსალატოს დავა. ეს ანუ მე ახლა არ ვიცი როგორ გააჭვით ეს მსვლელობა, მაგრამ არ ამგონია მაინც უფრო შეცდომების ბრალი იყო ეს ყველაფერი და არასწორი თან შის ბრალი და უბრალოდ მეორე ტაიმში ეს ამ ყველაფერზე ილაპარაკეს ალბათ გასახდელში და ყველა პრობლემა აღმოფხვრეს. და დებიუტანტებზეც რო ვთქვათ 20 წუთით. 18 წლის ივანო კარკაძე. Ну, аса ძალიან პატარა არის ასაკი თვანო 18 წლის არის და შერკინებაში პირველ ხაში 18 წლის ასაკის მოთამაშისთვის თამაში ძალიან რთულია და კარგად გაარსვა თავი თუ არ ვწდები 2 თუ 3 აუტი აგდო, 3-ვე კარგად აგდო და თამაშიც სტაბილურად გადაგაჩნდა. ანუ სანახაობრივი იყო მეორე ტაიმში ჩვენს გვერ რაღა ჩათვლის მოედნის აღება ლელო და კარგი საყურებელი იყო ნიას. მე ვიცი რომ ხა მეც მერჩინა შენც ალბათ რომ შენ ჯიხურში ხოფილიყავ მე გვერდზე. მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეაფასე ხლა ესე ცოტა არაცხელგულზე მოდი აი გასაგები აბსოლუტურად გეთანხმებით იმ აიმაში რომ პირველი თამაში როდესაც რომინელებთან გიწევს ესე ტურნირში მაინდა მაინც სასხარლო არისო გამომდინარე იქიდან რომ სასტარტო მატჩები ჩვენ ცოტა პრობლემატური გვაქვს ხოლმე და ეს პირველად და მეორედ არ ხონია, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა გითხრა, რომ სასტარტო მატჩმა ყოველგვარი ნერვიულობის გარეშე ჩაიერა, თუ რა თქმა უნდა პირველ ტაიმს არ მივაქცეთ ყურადღებას, მაგრამ მთლიანობაში მაინც გუნდმა წარმატებულად ჩაატარა ეს თამაში და მოდი ახლა ცოტა დაკონკრეტებას დავიწყებ. ერთ კითხვას დავსვავ მანამდე. ჩვენი ორიენტირი ხო რუსეთი, რუმინეთი და ერთ-ერთი თასის გუნდები, მართალია ეს გადა სარევი სათამაშო ტურნირია მაინც რომელშიც უნდა დაიხვეწო და ყოველგვარი ექსპერიმენტების ჩატარება გვინდა, მაგრამ მაინც საზომი გვაქვს უფრო ზევით და ცხადია მე მაშინ ამ კუთხიდან თქვენის ნებართვით შევხედავ თორე გუშინდალმა თამაშმა სიამოვნებაც მომანიჭა დებიუტანტებმა იქ საკმაოდ მყარად და ყოჭაღათ აჩვენეს კიდაც გოგიჩაშვილმა კიდაც გიგაშვილმა აგენით დაიწყოთ მე რეისტრი თქვა მესამე ხაზის ნუ მშვენივრად გაართვეს მაგა ავიანტ ამოცანას რუმინეთი საიდანაც არ უნდა მიუდგე და როგორ წარ უნდა მიუდგე, მაინც რუმინეთია უდიდეს სარაგბო ტრადიციების მატარებელი და ყველაზე ცუდი რაც შენ მოხვდა პირდაპირ თვალში როგორც კი სტადიონი ანახეს რომ სულ რაღაც 3-4000 და იქიდან ნახევარი ქართველი იყო რუმინეთში, ესეთი უპატივცემულობა არ დაგავიწყდეს. რუმინეთში ჩადიოდა ზელანდია, ჩასულია უელსი, ირლანდია მოგებულია კამერისთვის 60-70-იან წლებში, ესე რომ ამ უპატივცემულო ჩვენს მიმართავ არა თავის თავის რაგბის მიმართ აქ საუბედუროთ. რადგან იმაზე ვთქვით, იმა მე ყურადღებას მაინც იმ მომენტებზე გავამახვილებ, რაც აუცილებლად გამოსასურებელია და წეღან ახან თქვი რომ ორიენტირი უელსი და იტალია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იგივე სამოა, იგივე ტონგა, როდესაც უკავს. პირველ ტაიმში ჩვენ სერიოზული შეცდომები მოგვივიდა. თუნდაც ის რომ 3 აუტი წავაგეთ მე მგონი ჩვენი, საიდან უნდა ქონოდა ბურთი, როდესაც ორი შერკინებაში დავჯარიმდით, პირველ ნახევარში იყო ესეც, ცოტა გასაკვირი კი არის.
და 7-ჯერ თუ 8-ჯერ პირველ 25 წუთში დავკარგეთ შეტევის დროს ბურთი. ეს არის, ნუ, სხვა დროს თუ ცოტა უფრო მკაცრი ვიქნებოდი, მაგრამ შეიძლება არ ყოფილიყავი უფრო სწორედ, მაგრამ ამ შემთხვევაში მკაცრი ვიქნები, ეს კატასტროფა. რა გამოსწორდა? ხო, ეგ არის საუბარი. ეს უკვე ცოტა აი მომენტების გამოუყენებლობა. აი მაგას ვინც ახე, როდესაც შეტევაში პირველ 25 წუთში კარგავ 7, 8 ბურთს, ეს არაზუსტი პასი იქნება, წინ გაუვარდება თუ არასწორი რაღაც ამას აღარ აქვს. ნალობა საიდან უნდა მოგეპოვებინა ეს ოპერატორობა თუ ამდენ ბურთს დაკარგავდი თუ მითუმეტეს ფონად სტატიკურ სიტუაციებში ამდენი ბრაკი ქონდა ეგ შერკინება ორი წავაგეთ თქო რო ვიძახე პირველ ტაიმში და სამი ჩვენ დერეფანი წავაგეთ ეს ყველაფერი ისეთი თემა არის როდესაც მესმის მაგრამ რუმინელებისთვისაც ხო პირველი თამაში იყო ეს რუმინელებმაც კი გასაგებია რომ ცოტა უფრო დადიჯებული და ასაკოვანი გუნდი ყავდა და იმათ უფრო მეტი მოეთხოვებოდა სახში მაგრამ ჩვენ თუ კიდე ერთხელ ვიმეორებ ორიენტირი რადგან გვაკი, ბევრად უფრო მკაცრები უნდა ვიყოთ და პირველ რიგში რაც თვალსაჩემი არის, როდესაც ვლაპარაკობთ იმაზე, რომ საბრძოლო ბურთი დავკიდეთ სიღრმიდან. საბრძოლო ბურთი გასაგებია მხოლოდ იმ შემთხვევაში არის საბრძოლო, როდესაც 10 მეტრიან რადიუსში ეპიცენტრი სადაც უნდა დავარდეს ბურთი, იქ ბრძოლას გავმართავ. თუნდაც 2-3 მეტრში მაინც მივალთ, ან დაცვის ხავს ავწევ და ფეხით თამაში ჯერ ერთ-ერთი პრობლემა იყო და რჩება ჩვენ გულში. ეს ხადია პირველ ტაიმში და მეორე ტაიმში იგივე იყო. თანამედროვე რაგში უკვე მიწაზე ბურთის დავარდნას აღარავინ არ ელოდება. ჰაერში ზუსტად ის გუნდები, რომელზეც ვლაპარაკობ ირლანდია, უელსი და ყველა ადევნებს თვალსაჩემს 6 ერის გათამაშებას. იქ ჰაერში არის ბრძოლა და ეს თუ არ გამოვა სწორედ დენა. ჩვენ პროგრესი იცით რომ რა უნდა რაღაც ანუ ეს ხა ნიაზმა რა ზეცი ლაპარაკა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა პრობლემა იყო და ეს თვითონ ეს თამაშები 1000 და ეს თამაშები რაც სოფლიონდე მიგვიყვანს ეს თამაშები არის მზადება ყველაფერი სოფლიოსთვის. რა თქმა უნდა და ამ თამაშებში ეს შეცდომები გამოჩდება და იქნება. Ну, ტონგას და სამოას თამაშები ავიღოთ მაგალითად აი ერთ-ერთ შენიშვაზე გავცემ ნიას პასუხს. ტონგას და სამოას თამაში რა ავიღოთ იქ უკვე სტაბილურად ზურაბს ნელაძე იდგა გარემარბის პოზიციაზე და შეცდომები ნაკლები იყო ჰაერში. ანუ ამ შემთხვევაში ეხლა მერაბს რაღაც პრობლემა შეექმნა ჯამრთელობის, ზურას ცენტრში მოუწია გადმოსვლა პლუს დებიუტანტები და ეს პატარ-პატარა პრობლემები ალბათ ზუსტად მაკედანაც მოდის. ბევრი კი არ გვაკლია ზოგადად. ძალიან ბევრი გვაკლია. ხო, ყველა ძალიან ცოტა ვართ. იმდენი გვაკლია, რომ ძალიან ცოტა ვართ. როგორ არის ხო შენ მდგომარეობა? ხო, ესეც რომ გითხრა, თან და შეგვიძლია პარალელურად კადრიც ვაჩვენოთ, საიდანაც ფრინავის 20 და ასე შემდეგ წამოვიდა ეპითეტებს, სიამოვნებით უყურებ არაერთხელ მაგაც. ჩემი ჯამრთელობის ამბავი კუნთი გამიწრა სამი კვირის წინ დაახლოებით და რეაბილიტაციას გავდივარ ახლა უკვე კარგ მდგომარეობაში არის დავრბივარ და ალბათ დაბრუნების თარიღი დაახლოებით შეიძლება ბელგიას ბელგიის წინააღმდეგ წესით წესით ჯამრთელობა კარგად მექნება და იმედია ვუთმობთ ძალიან კარგი პრავები მოხსენეთ და თუ შეიძლება რომ აფრასდეს და შარიკაძეზეც თუ გაქვთ ინფორმაცია ვიცით რა ცოტა მოულოდნელი იყო ბუკას ამბავი სუბოლო წამებზე ორივეს მცირე ტვინი შერკევის პრობლემა ჰქონდათ, როგორც ვიცი მე ავგელაზეც ბიჭებმა იგივე თქვეს, ჯგუფში ეს დაწერეს, რომ ყველაფერი კარგად არისო და წესით ესპანეთისთვის მზად იქნება. Ну ეს ახლა ექიმებმა უნდა გადაწყვიტონ და სამედიცინო სტაფმა რა. აი ეს კადრი ძალიან ისეთია, ამაზილიდან ის შეხონიაზე ხა იმ ცნობილებზე ამბობთ. ბევრი წამოხდა და მიხვდა იმდენად რაღაცა გააკეთა, რომ ჩხუბი დაიწყო თავიდან ჯერ სანავსაძის გადაწყვეტილება და ამიტვლიდნენ და იმიტომ. არა, ხო, ვიდეო რეფერი მჩათვალა, მართალია. ხო, იმიტომ რომ ეგ ბევრი რამე იყო. კი, კი, შემოკარგე პირველ ეტაპზე, მაგრამ მე როგორც კი ვიდეო რეფერი მგაიმეორე ყველაფერი და სათამაშო ტემპი რა დიმა. აჰა, ეგ სათამაშო ტემპი. სათამაშო ტემპი. ჩვენ თუ გვინდა ისევ იმ დონეზე ვითამაშოთ მარტო 10 წუთი პირველი ნახევრის ბოლოს და მეორე ნახევრის 15 წუთი არ უნდა ვითამაშოთ მაღალ ტემპში. ჩვენი პრობლემები იწყება, როდესაც დაბალ ტემპში ვიწყებთ ამ გუნდებთან თამაშს. გასაგებია ეს დრო აუცილებლად უნდა გავზარდოთ მაღალ ტემპში თამაშის უნარი. გუნდს რო გააჩნია ეს ნახეთ 60-დან მეორე ნახევარში თამაშის და ნახეთ ტონგასთანაც და აქედან მეძლევა გასაგებია
გასაგებია იმედი და ისიც რომ ეს ბოლო 10 წუთიანი პირველი ნახევრის ბოლოსგან გახსოვთ ალბათ რატემში გადაიყვანეს თამაში და მეორე 10 წუთის 5 მეორე ნახევრის 15 წუთი ქონდა ძალიან მაღალი ტემპი კიდე გასაგებია მაშინვე ლელოშდებითან პრობლემებს უქმნით ესე იყო ნამდვილად ცხადია და ეს თუ არ გავზარდეთ ეს სათამაშო ტემპი თუ არ გავზარდეთ თუნდაც 25-30 წუთამდე არა მე ჭიდელში კიდე ერთხელ ვიძახი რომ მე სამიზნეთ მყავს ის დიდი გუნდები და მათთან იმაზე არის რა მე დაკავისტება ის რომ როცა იქ ზემოთ სარაგბო ოლიმპზე გვახსენებენ ჩვენ იქ ვიახსენებენ ხოლმე რუმინეთს კი ანუ ნუ ესეც არის ახლა პრინციპი ხო ანუ ეს გამარჯობა გადაუფასებლობა ამის მნიშვნელობით ცოტათულია იმიტომ რომ ისინი ყველანაირად მზად იყვნენ თვითონ მენტალურად ფიზიკურად ეს თამაში მოეგო გუნდიც ოპტიმალური ყავდათ და შემაგალო ოპტიმალური ყავდათ თავიანთ ქვეყანაში თამაშობდნენ სახლში იყვნენ თავიანთ კედლებში ყველაფერი ხელს უწყობდათ იმისთვის რომ პირველი თამაში იყო გვიჭირს ხოლმე ძირითადად და ჩვენ რა თქმა უნდა მათთვისაც რთული იყო მაგრამ ყველაფერი ხელს უწყობდა რომ გამოიმარჯვოთ ნორცის დაკავშირებათ რუმინელებს ყველა სოფლიო ჩემპიონატი დაწყებული პირველი და ბოლომდე ნათამაშები აქვს და ეხლა თავი ხუჭი ეგონათ იქ დამწნობილ ინციდენტზე აღარ გავჭერდები რის გამოც და რას გამოც დაც არის იაპონიის აგზურის გარეშე დარჩენილი იაპონელი რა ხან ახსენეთ შოტა ჰორის შოტა არ არის მაგრამ მოსაზრება ხუთი დაასახელა სოფლიოში საუკეთესო და ხუთეული დაასახელა პირველი დაასახელა მამუკა გორგუცი ეს სიამოვნო ალბათ არ ვიცი მამუკა როგორ რანაირად რა იქნება სოფლიო თასისთვის მაგრამ ფაქტია რომ რაღაცა ჩვენ ლეგენდა ყავს რუსთავში მოკმედი იქნება დიახ კი ახს ხია გიწევს ხოლმე ნიაზიროს არის თუმრად მაშინდელი მილტონის სიტყვის შემდეგ ავით აღმოჩენებელი მეგონა საუბრობდაო. ხო, ნუ რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში იცი მოტივაცია იცის და ვიცი, ყველაფერი თან დამოდებიზე ქონდა მინდა მიულოცო. ზეამონებით მიულოცავ ნამდვილში. ხო. გუშინ კოშაძეს და ციკლაურსაც მათაც მიულოცოთ. საჩუქარი კარგი გამოვიდა. ჩვენი გუშინდელი. კარგი, ეხლა მოსამზადებელი, მოდი ესე ვთქვა, ეს ტურნირი ჩვენ არნიშავს იმას, რომ ვთქვა პატუს არცენ თამ ტურნირის, მაგრამ ფაქტია რა, რაზეც ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ როგორ სხვა ნიშა უნდა დავიჭიროთ. რამდენად რეალურად გეჩვენება ნიაზ, რომ ეს სოფლიო თასი ერთი თავით უფრო მაღალი დონის გუნდი გვეყოლება, არის ამ შანსი? ჩვენ? კი. არა, წინა სოფლიო თასთან ცოტა გაგვიჭირდება შედარება. აი მე უფრო იმედი მაქვს დიმა 2 წლის მერე დაიწყება გუნჩი სერიოზული პროგრესი. აი თაობა თასა ავტომატურად ხდება, ხო? რასაც ჩვენ უყურებთ ახლა. კი ბატონო, ორი ხელოვნური ჩარევის გარეშე. ბოლო 2 წლის 19 წლიანთან აკრებიდან, მაგრამ რამდენი ადამიანი არის უკვე დაწინაურებული და მოწინავე გუნჩია. 7-8 ბიჭია და ამერმაცი გონია რომ 2-3 წლის მერე ჩვენი გუნდის პროგრესი უნდა დაიწყოს. Ну, რა თქმა უნდა, წუთნას მათ დიდი მნიშვნელობა ექნება. შენ რას ფიქრობს, ოსო არა? Ну, რა თქმა უნდა, ეს ბიჭები გამოცდილებას მიიღებენ და ეხლა რთული არის, პატარები არიან ჯერ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, მაინც არ დააკლებენ ხარისხიან თამას, მაგრამ რა თქმა უნდა, 1-2 წელიწადში მოუმატებენ, უფრო გამოცდილებას მიიღებენ, კლასი შეემატებათ და ეს უფრო დაეტყობა გუნდს. არა მაგ ილუზია ხდი, მაგრამ იმაზე უკეთესე გუნდი ყავდეს, ვიდრე ბოლომ სოფლიო ჩემპიონატზე ყავდა, იქ უკვე ასაკში შესული დაღვინებული გუნდი ყავდა და აქ ამ თამაშში. თუმცა რა ტენდენცია ეს ხელი თამაშის უფრო უნდა გამოჩეს ეს, ხო? ეს ხო ესეა. ხო, ალბათ ის იქნება, რომ აქცენტს უფრო ვაკეთებ ხელის თამაშზე და ბალანსის დაჭერას ვთილობთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც ალბათ ნაკლებად იყო წინა მსოფლიო ჩემპიონატზე, გვახსოვს ნუ ტონგასთან თამაში 200 რაღაც ბოჭვა გავაკეთეთ, ძირითადად დაცვით მოვიგეთ თამაში და ეს იყო ჩვენი კოზირი და ახლა ვთილობთ, რომ სხვა კოზირებიც გქონდეს და მოწინააღმდეგესთვის მოულოდნელად რაღაცები გამოვაჩინოთ უცებ. ხო, ნუ თანამედროვე რაგბის ტენდენციები, სისტრაფე, ხელი თამაში, ეს უნდა გამოუჯობესოთ, რაღაცებს აუცილებლობა ნუ აუცილებლობა იმა, მაგი ერთ-ერთი ყველაზე დიდი მაჩვენებელი არის, როდესაც პასები რაოდენობაზე არის თანამედროვე რაგში რამდენადაც მეტ პასს აკეთებ, ანუ დიაპაზონი სათამაშო გაცილებით უფრო მეტი გაქვს. პას მაშინ აკეთებ, როცა ბურთი გაქვს, ისე ხოლმე გააკეთებ. მაგ ყველაფერს ეხლა ჩვენი შეკრება ხო რჩება და კიდევ უფრო ძლიერდება, რომ თუ რაღაცა ფრაზა თქვა იქ. ხო, მესის როგორც დრიბლინგს ვერასწავლიო, ქართულ შეკრებას ვერასწავლიო და ოღონდ ეხლა ამაზე მაინც უნდა ვიმუშაოთ. კარგი, ძალიან დიდი ნანდობა. გამოიწურა ჩვენს გაკურთვილი დრო. ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, ფიანად გადაცემა გამოგვივიდა საინტერესო. ნიაზ მამრიკიშვილი, სოსო მათიაშვილი იყო ჩვენი გადაცემის წევრები, ჩვენ მოგვაგვეს წარმატება, ხვალიდა მზადება, გზდება სოსო დროულ გამოჯანმრთელება, სტრაფს არ ამბობ ხოლმე, დროული გამოჯანმრთელება, თავარი და იმის დროა შეგოდეს არ სტუდიაში იყოს.